Alo, გამარჯობა ბატონო გიორგი. მშვიდობა ბატონო, ჩემო, გისმენთ. დაიხარე, ჩემო კარგო, მე თქვენი ძალიან დიდი ხნის მაყურებელი ვარ, სულ გიყურებთ ხოლმე და რაღაცა კითხვამზე მინდა პასუხი რო გამცეთ რა. გისმენთ. აი, წარმართების ცხონებასთან დაკავშირებით რა აზრზე ხართ თქვენ? ვაიმე, ვაიმე, ძალიან გუშინწინაც კი დამისვეს ეს კითხვა ქუჩაში და მამა გაბრიელის პასუხს გაგცემთ. თქვენ ხაროდეთ რომ საქართველოში დაიბადეთ მართლმადიდებლებათო და უფლის საქმეში ნუჩაერევითო. ო, აი ეს კი გასაგები, ანუ და ხო და მაგას ვამბობ, ზოგიერთი სიკეთე არავის არ დაიკარგება. გავიგე ბატონო გიორგი, მაგრამ ზოგიერთი мама ამ საკითხს უყურებს რადიკალურად, ძალიან განსხვავებულად. ზოგიერთი სხვანაირად, აი პავლე მოციქული ამბობს, წარმართების სინდისის საფუძველზე განიჟებიანო და კარგი. ანუ შესაძლებელია, ხო, ბოლო-ბოლო? მე ვერ გეტყვით მაგას, ვერ ცხოვს და ვეს არა. მე კი პასუხეთ, რა უპასუხა ჯინორიას мама გაბრიელმა? ეს გავიმეორე და ჩემ კომპეტენციას ეს სცილდება სამწუხაროდ და ასეთი დონე კითხებზე, რაც ძალიან დიდი პოლემიკის საფუძველი შეიძლება შეიქმნას, შეიძლება ჩემი სარწმუნოებრივი დაჟას კი გამოიწვიოს, მე თავს ავრიდებ. ხო, აი ეს იყო და ანუ მე თავს ვიკავებ ესეთი რაღაცეებისგან, უბრალოდ მაინტერესებდა და სიკეთე, სიკეთე ადამიანს არ დაეკარგება. შო, ანუ შესაძლებელია. მაგრამ იცოდეთო, სახარებაც მთელ დედამიწაზე გადაგება. ის რომ წარმართი ხარ, ეს ხოლების და კეთილად ცხოვრობ, ეს არ არის, არაფერს არ ნიშნავს. ხო, მაგრამ ხო არსებობს ადამიანები, მაგალითად აფრიკის ტომში დაიბადა ვიღაც არსმენია არაფერი სარწმუნოებაზე და ასე შემდეგ. მათაც კი გადაგებათ სახარება, რო იცოდეთ. აჰა. კარგი, ბატონო. კარგი. კარგი, თქვენ. კარგად ზანდებოდეთ, ბატონო გიო. ვიცოცხლე, მადლობა ზარის, ვიცოცხლე.